ცემის ამ ნაწილში კი უფრო ფრთხილად ვსაუბრობთ, როგორ იქნება დონალდ ტრამპის საგარეო პოლიტიკა, რასაც ჩვენებს პირველი დანიშნები ადმინისტრაციაში. გადამწყვეტი უპირატესობით გამარჯვების შემდეგ არჩეული პრეზიდენტი გუნდის დაკომპლექტება შეუდგა, რაც ყველაზე რთულად პროგნოზირებადი პროცესია. ვისა დადებს ის ფსონს? აირჩევს მეტად ტრადიციულ რესპუბლიკელებს თუ მეტად იზოლაციონისტებს? როგორ დაიცავს ბალანს? ეს არის პრაქტიკულად ის კითხვები, რომელზეც ნებისმიერი პასუხი შეიძლება იყოს სწორი, რადგან ტრამპის პირობებში გადაწყვეტილებები ბოლო მომენტში შეცვლილა. საერთაშორისო მედია დილიდან ყובה ორი ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობის შესახებ, ეს არის სახელმწიფო მდივანის პოსტი და მეორე მრჩეველი ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში. ორივე თანამდებობა არის დიდი განხილვის საგანი, რადგან სწორედ ამ ორ პოსტზე შერჩეული კანდიდატურების მიხედვითაც შეგვიძლია ვიმსჯელოთ, როგორ იქნება ტრამპის პოლიტიკა რუსეთთან, უკრაინასთან, ჩინეთთან, ახლო აღმოსავლეთთან მიმართებაში. ტელეკომპანია CNN-ი ორ წყაროზე დაყრდნობით ყובה, რომ ტრამპმა შესაძლოა სახელმწიფო მდივნის თანამდებობაზე დანიშნოს მარკო რუბიო, სენატორი ფლორიდიდან. მედია წყაროები ეუბნებიან, რომ სასწორი მის სასარგებლოდ ფაქტობრივად ბოლო მომენტში გადაიხარა, რადგან ჯერ კიდევ დღეს დილამდე ტრამპს ამ თანამდებობაზე რიჩარდ გრენელის დანიშნა სურდა. ის არის გერმანიაში ყოფილი ელჩი. წყაროს ინფორმაციით, დღის განმავლობაში ტრამპმა ფლორიდის სენატორის მოკავშირეებისგან მიიღო არაერთი ზარი და შემდეგ გადაწყვეტილება შეცვალა. What's the significance of a Marco Rubio as a Trump pick for Secretary of State would be in your view? თუ არჩევანი რუბიოზე საბოლოოდ შეჩერდება, ვთქვათ, ვინ არის ის და რა ვიცით მის შესახებ. რუბიო სენატში 2010 წელს აირჩიეს და საგარეო პოლიტიკაში ეგრეთ წოდებულ ქორად, ანუ ხისტი პოლიტიკის გატარების მომხრედ მიიჩნევა, განსაკუთრებით ჩინეთის, ირანის, ვენესუელის და კუბის მიმართ. საგარეო პოლიტიკაში მისი გამოცდილებიდან გამომდინარე, იმის გათვალისწინებით, რომ სენატის დაზვერვის კომიტეტის და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრია, მიიჩნევა შესაფერ კანდიდატად. თავის დროზე მეტად დაპირისპირებული იყო ტრამპთან. არქივში არის არაერთი ვიდეო, სადაც ისინი ერთმანეთს უმწოვესად აკრიტიკებენ, მეტიც დასცინიან. მაგალითად, ტრამპი რუბიოს დასცინის იმის გამოც კი, რომ ერთ-ერთი ოფიციალური მიმართვისას წყალი მოსვა ბოთლიდან. Then false choices like the one the president laid out tonight. The choice isn't just between big government or big business. It's Rubio. That's what it. Unbelievable. ეს ვიდეო ზღვაში წვეთია დაპირისპირების ამ სერიიდან, მას შემდეგ ბევრი რამ მოხდა და მედია წერს, რომ უფრო ნეოკონსერვატორმა რუბიომ პრაქტიკულად პოლიტიკური რელიგია შეიცვალა და მოინათლა მტკიცე ტრამპისტად. სენატორის გამოჩენა 2024 წლის ზაფხულში რესპუბლიკელთა ყრილობაზე უკვე იყო მისი ერთგვარი ხელდასმის ნიშანიც. ამერიკა ისევ უსაფრთხო მდიდარი და ძლიერი რომ გახდეს, ამის ერთადერთი გზა არსებობს ტრამპი პრეზიდენტად უნდა აღირჩიოთ, ასე თქვა მან. For leading us in this fight will be a man who, although wounded and facing danger, he stood up and raised his fist and reminded us that our people and our country are always worth fighting for. როგორია რუბიოს ხედვა საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით? ის ღაზაში მიმდინარე ომსა და ჰეზბოლას წინააღმდეგ თავდასხმებში ისრაელის განსაკუთრებით აქტიური მხარდამჭერია, მიიჩნევა ნატოს მტკიცე მხარდამჭერად. და შეეხება უკრაინას, 2024 წელს ერთსაათიან გამოსვლაში დაგმო რუსეთის აგრესია, მაგრამ აღნიშნა, რომ შტატების შიდა ინტერესებზე უნდა ფოკუსირდეს. ის იყო 15 რესპუბლიკელ სენატორ შორის, ვინც 2024 წელს უკრაინის დახმარების კანონპროექტის წინააღმდეგ მისახმა. რამდენიმე თვეა მის რიტორიკაში უფრო აქტიურად გაჩნდა ომის დასრულების თემა, რაც არის ტრამპის ერთ-ერთი დაპირება. ერთ-ერთ ბოლო ინტერვიუში მან თქვა, რომ ომი ჩიხშია და მოლაპარაკებების გზით უნდა დასრულდეს. Unfortunately, I'm not on Russia's side, but unfortunately, რუსეთის მხარეს არ ვარ, მაგრამ სამწუხაროდ რეალობა არის ის, რომ როგორც უკრაინაში ომი მიმდინარეობს, დასასრული მოლაპარაკების შედეგად მიღწეული შეთანხმება და მე მსურს, ჩვენ გსურს და ჩემი აზრით დონალდ ტრამპს სურს, რომ უკრაინას ამ მოლაპარაკებებზე მეტი ბერკეტი ჰქონდეს. შესაძლოა ტრამპი ხედავს ამ საკითხებს როგორც ადამიანის ბიზნესის გამოცდილებით. ამის გაკეთება იოლი არ იქნება, მაგრამ სულ მცირე ეს განსაზღვრული მიზანია. ბაიდენის ადმინისტრაციას ისიც არ განუსაზღვრავს, რას ნიშნავს გამარჯვება უკრაინაში. როგორც უკვე გითხარით,
არის ეს ომი დასრულდება მოლაპარაკებებით და ჩვენ იმედი გვაქვს რომ როცა ეს რომობა მეტი ბერკეტი იქნება უკრაინის მხარეს ვიდრე რუსეთის მხარეს ჩემი აზრით ეს არის მიზანი რეალობა არის ის რომ ჩვენ ამერიკელები მილიონობით დოლარს ვდებთ უკრაინის გამარჯვების მცდელობაში და მნიშვნელოვანია ვუთხრათ ამერიკის გადასახადის გადამხდელებს კონკრეტულად რისთვის არის ეს ფული სხვათაშორის ამავე ინტერვიუში რუბიო ცდილობდა არ ყოფილიყო ვიცე-პრეზიდენტ ჯეი.დი. ვენსივით ხისტი. წამყვანი ეკითხებოდა ვენსის პოზიციაზე, რომ სალიმიტაციო სადემარკაციო ხაზი უნდა დადგინდეს. რუბიო ამბობდა, რომ უკრაინას უნდა ჰქონდეს თავისი სუვერენიტეტი, რომ ის არ უნდა იყოს სატელიტი ან მარიონეტი ქვეყანა, არ უნდა იყოს რუსეთის მძევალი და ახსენებდა ყირიმს. შეხედეთ ყირიმს რა არის მათი მომავალი, კითხეთ ობამას რატომ მოხდა ეს, როგორ მოიპარა რუსეთმა ყირიმი, მოკლედ აქცენტის წინა ადმინისტრაციაზე აკეთებდა. რუბიო არის ჩინეთის ერთ-ერთი ყველაზე ასრე კრიტიკოსი. 2020 წელს ჩინეთის მთავრობამ ხუთ ამერიკელ კანონმდებელთან ერთად დაასანქცირა კიდეც, თუმცა სავარაუდოდ თანამდებობაზე დანიშნვის შემდეგ ჩინეთს მოუწევს ამ სანქციების მოხსნა. გადავიდეთ მეორე საკადრო გადაწყვეტილებაზე, რომელზეც ასევე წერს მედია. ეს არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში მრჩეველის პოსტი. ეს ინფორმაციით ტრამპი აქ მაიკ უოლსის დანიშნას გეგმავს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობა, რომელსაც არ სჭირდება სენატის თანხმობა. ვოლცი პასუხისმგებელი იქნება ტრამპისთვის ეროვნული უსაფრთხოების ძირითად საკითხებზე ინფორმაციის მიწოდებაზე, ასევე სხვადასხვა უწყებებთან კოორდინაციაზე. კანდიდატს აქვს ძალიან საინტერესო ბიოგრაფია, წარსულში ეროვნულ გვარდიაში მსახურობდა, ანტიჩინური პოზიციებით გამოირჩევა, ბაიდენის ადმინისტრაციას აკრიტიკებდა აქტიურად ავღანეთიდან კატასტროფული გამოსვლის გამო, სხვადასხვა დროს იყო დონალდ რამსფელდის, რობერტ გეიტსის თავდაცვის მდივნობისას პენტაგონში. წლის დასაწყისში გამოქვეყნებულ წიგნში სახელწოდებით „მყარი ჭეშმარიტება“ იფიქრა და იხელმძღვანელი მწვანე ბერეტივით, მან ჩინეთთან ომის ხუთწლიანი სტრატეგია დაწერა. ეს მოიცავს ტაივანის მეტად შეიარაღებას, ფლოტის და ავიაციის მოდერნიზაციას, მოკლედ ჩინეთის თემაზე ის აქტიურად მუშაობს. 2022 წელს რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ ბაიდენის ადმინისტრაციას უკრაინისთვის მეტი შეიარაღების გაგზავნისკენ მოუწოდებდა, მწვავე და აკრიტიკებდა, ლენდლიზის ამოქმედებას მხარი დაუჭირა, მანამდე ომის სრულმასშტაბიანი ომის დაწყებამდე იყო აღმოსავლეთ უკრაინაში და ფაქტობრივად წინასწარმეტყველებდა, რომ სრულმასშტაბიანი ომი არის გარდაუვალი, მაშინაც დამთმობი პოზიციის გამო აკრიტიკებდა ბაიდენს. Hundreds of thousands of its soldiers massed on the Ukrainian border. კარგად უნდა ხვდებოდეთ, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში ყველაზე დიდი სახმელეთო შეჭრის ზღვარზე ვართ. რუსეთს ასობით ათასი ჯარისკაცი ხავს უკრაინის საზღვარზე. კიბერშეტევები იზრდება მათ ელექტროქსელზე. უკრაინელები წარმოუდგენლად შეშფოთებულები არიან და ჩვენ უბრალოდ ვერ ვხედავთ იგივე გადაუდებელი საფრთხის გრძნობას თეთრი სახლიდან აქ. ამის ნაცვლად 200 მილიონი დოლარის ლეტალური დახმარების პაკეტი დევს პრეზიდენტ ბაიდენის მაგიდაზე. ფიქრობ, რომ ისინი უშვებენ იმ ვეშეც თომას როგორც 2014 წელს, სადაც მათ არ სურდათ რუსეთთან დაპირისპირება, მისი პროვოცირება, მაგრამ რუსეთის მხრიდან ეს სისუსტე, უმოქმედობა და გაურკვევლობა საპირისპიროს აკეთებს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს არის სრულმასშტაბიანი ომის დაწყებამდე ჩაწერილი ინტერვიუ. ვოლცი მხარს უჭერს უკრაინის დახმარების გაგრძელებას, მაგრამ აქცენტს აკეთებს ამერიკელი გადასახადების გადამხდელთა ფულის ხარჯვის კონტროლზე. და აქ უნდა ვახსენოთ საქართველოს კონტექსტიც, რომელიც მას საინტერესოდ უკავშირდება. როგორც იცით, ივანიშვილის გუნდი ტრამპთან ურთიერთობის დალაგებაზე და გადატვირთვაზე დებს ფსონს. 2020 წელს კი ვოლცი იყო იმ კონგრესმენებს შორის, ვინც ბიძინა ივანიშვილისთვის, როგორც პუტინის ახლო მოკავშირისთვის მოითხოვა სანქციების დაწესება. შეერთებული შტატების წარმომადგენლობითი პალატის რესპუბლიკური პარტიის წევრებისგან შემდგარმა ჯგუფმა მაშინ გამოაქვეყნა ანგარიში სახელწოდებით ამერიკის გაძლიერება და გლობალურ საფრთხებთან ბრძოლა. ამ ანგარიში ეწერა, რომ შტატებმა უნდა გააფართოვოს სანქცირებულების სია, რომელმაც თავის მხრივ უნდა მოიცვას ისეთი ოლიგარქები, რომლებიც ეხმარებიან პუტინს. ასეთ ადამიანად მათ შორის ოცნების თავმჯდომარე ივანიშვილი იყო დასახელებული. რესპუბლიკელი კონგრესმენების წარდგენილ ანგარიში ივანიშვილი პუტინის ახლო მოკავშირედ და რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაში იყო ბრალდებული და აქვე საინტერესოა, რომ ნახსენები იყო მისი მეგობარი ევტუშენკოვიც. ზუსტი ციტატა რომ წავიკითხოთ, იყო ასე: საჭიროა კანონმდებლობა, რომელიც დააწესებდა სანქციებს ვლადიმერ ევტუშენკოვზე, რუს მილიარდერ ოლიგარქზე. დამატებით, არსებული სანქციები საკმარისად ასევე არეხებიან პუტინის საგარეო მოკავშირეებს, რომლებიც ყოფილი საბჭოთა ქვეყნების სუვერენიტეტს ძირს უთხრიან. ივანიშვილი საქართველოს უმდიდრესი ადამიანი, პუტინის ახლო მოკავშირეა და რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაშია ჩართული. მოკლედ ასეთია ტექსტიდან ფრაგმენტი, რომელსაც ხელს აწერს 13 კონგრესმენი, მათ შორის ტრამპის ახალი სავარაუდო მრჩეველი ვოლცი.
ვოლცი იყო ერთ-ერთი, ვინც მასპინძლობდა კონგრესში ფილმის ჩვენებას, ბუჩამდე იყო აფხაზეთი, ეს ფილმი არის რუსეთის მიერ განხორციელებულ გენოციდზე ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ეს ფილმი დამზადდა ფედერალისტების ძალისხმევით. ანამდე კიდევ ერთ დანიშნულაზე ვთქვათ, მოკლედ, ტრამპა რესპუბლიკელი კანონმდებელი ელი სტეფანიკი დაასახელა გაეროში ელჩის პოსტზე, ის 40 წლისაა, ტრამპის განსაკუთრებით გულხურვალე მხარდამჭერი და დამცველია. თანამდებობაზე დამტკიცებისთვის სჭირდება სენატის მხარდაჭერა, რასაც მიიღებს, რადგან სენატში უმრავლესობა აქვს რესპუბლიკელებს. CNN-ი წერს, რომ ეს სამეული, რუბიო, ვოლცი და სტეფანიკი ჩინეთის მიმართულებით არიან ქორები და ეს ტრიო ალბათ გვაძლევს მკაფიო ხედვას, რა შეიძლება იყოს ტრამპის პოლიტიკა ჩინეთთან მიმართებაში. მოკლედ, ამერიკის შიდა პოლიტიკაზე ცვის დაევალა პრეზიდენტის ერთ-ერთი მთავარი დაპირების, ემიგრაციის პრობლემის მოგვარება. იმიგრაციის და საზაზღვრო კონტროლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ტომ ჰომენი მიხედავს ამ საქმეს. კვირას გვიან ღამით ტრამპმა საკუთარ სოციალურ ქსელზე ვებგვერდზე დაწერა, რომ მისთვის სასიამოვნოა იმის გამოცხადება, რომ ჰომენი შეუერთდება მის ადმინისტრაციას, ჩვენი ქვეყნის საზღვრებზე იქნება პასუხისმგებელი საზღვრის მეფე, ასეთი წოდება აქვს მას წინასწარ და ჰომენი ამბობს, რომ ტრამპის დაპირების შესრულებას ქვეყნის ისტორიაში უდიდესი დეპორტაციის ოპერაცია სწორედ ის დაიწყებს. მოკლედ, ზოგადი სურათი ასეთია, შიდა პოლიტიკაში ტრამპი როგორც ჩანს მეტად დაეყრდნობა ეგრეთ წოდებულ მაგა ფრთას. დაყრდნობილ შევახსენოთ, რომ ეს არის ტრამპის სლოგანის აბრევიატურა, გავხადოთ ამერიკა უფრო დიადი. საგარეო პოლიტიკის მიმართულებით ჩანს, რომ შესაძლოა ტრამპი მეტად გადაიხაროს ტრადიციული რესპუბლიკელების სკოლისკენ. CNN-ი წერს, რომ ყველა ჩამოთვლილ გვარს აერთიანებს ერთი რამ, ეს არის უპირობო ერთგულება ტრამპის მიმართ. განსაკუთრებით პირველი პრეზიდენტობის ვადის შემდეგ, როცა ტრამპის წინააღმდეგ სასამართლო ბრალდებების მთელი კასკადი წარმოვიდა, მაგალითად ვოლცი პირადად იყო მისული ტრამპის პროცესზე. აქვე არის დათქმაც, რომ ტრამპის არაპროგნოზირებადობის გათვალისწინებით ვერც ერთ არჩევანზე ვერ ვიტყვით, რომ ეს დანამდვილებით 100%-თან, თუნდაც 90%-ია, ვერ ვიტყვით, ვიდრე ეს ოფიციალურად არ გახდება ცნობილი, რადგან გასათვალისწინებელია, რომ ტრამპი ბოლო მომენტში ცვლის გადაწყვეტილებას და მისი რჩეულებიც დიდხანს ვერ ძლებენ ხოლმე ზოგჯერ თანამდებობებზე.